ჯანსუღ ჩარკვიანი 86 წლის ასაკში გარდაიცვალა. ცნობილი ქართველი პოეტი ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ავადმყოფობდა და მკურნალობის კურს კლინიკაში გადიოდა. მრავალი პრემიისა და ჯილდოს მფლობელმა პირველი ლექსი 1957 წელს გამოაქვეყნა. ჯანსუღ ჩარკვიანის პირველი პოეტური კრებული სახელწოდებით „ერთი ღამის სიჩუმეში“ კი 1959 წელს გამოიცა. პოეტი სხვადასხვა წელს იყო რამდენიმე პერიოდული გამოცემის მთავარი რედაქტორი. ჯანსუღ ჩარკვიანი გალაქტიონ ტაბიძისა და შოთა რუსთაველის სახელმწიფო პრემიების მფლობელია. საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების სახელით მწუხარებას გამოვთქვამთ პოეტის გარდაცვალებასთან დაკავშირებით და სამძიმარს ვუცხადებთ ჯანსუღ ჩარკვიანის ოჯახს.